მოგეს ალმე ძვირფასო მეხუთე კლასელებოთ თქვენ უკვე იცით რომ ჩვენ ამ გაკვეთილების სერიაში ვიხილავთ თავს ნომერ 5 მეხუთე პარაგრაფია რომელსაც ქვია მრავალკუთხედი ეს არის მესამე ნაწილი წიგნის მათემატიკა მეხუთე კლასში ავტორთა კოლექტივი არის გურამ გოგიშვილი თეიმურას ვებყვაძე იემებონია და ლამარა ქურჩიშვილი ჩვენ განვიხილეთ საკლასო ამოცანების სერია საშინაო დავალებების სერია ვისწავლეთ პარალელოგრამის თვისებები ვიცით რა არის მრავალკუთხედის გვერდი წვერო კუთხე და ახლა ჩვენ დაგვრჩა რამოდენიმე ამოცანა უფრო ზუსტად 4 ამოცანა ეს არის გვერდი 40 რუბრიკით ეს ამოცანები არის გაერთიანებულნი არიან რუბრიკის ქვეშ რომელსაც ქვია მოისაზრე სამკუთხედის პირველი და მეორე გვერდების სიგრძეთა ჯამი 25 სანტიმეტრია. აი დახატულია სამკუთხედი. პირველი ამოცანა. დახატული გვაქვს სამკუთხედი. აქ ჩვენ გვაქვს პირველი გვერდი, მეორე გვერდი და მესამე გვერდი. და გვეუბნებიან რომ პირველი და მეორე გვერდი ჯამში არის 25. მეორე და მესამე გვერდი ჯამში არის 26. ხოლო მესამე და პირველი ჯამში არის 29. რისი ტოლია მოცემული 3 რიცხვის ჯამი. შემოიღეთ აღნიშნები პირველი გვერდი A, მეორე გვერდი B და მესამე გვერდი C. რისი ტოლი იქნება 2A + 2B + 2C გამოსახულების მნიშვნელობა. რა თქმა უნდა 2A + 2B + 2C, ანუ ჩვენ თუ შემოვიღებთ აი ამ ერთიანის, ორიანის და სამიანის ნაცვლად მის შესაბამის აღნიშვნებს მივიღებთ რომ a + b უდრის 25, b + c უდრის 26, a + c უდრის 29. ანუ გამოდის რომ 2a + 2b + 2c ეს ჯამში არის რა თქმა უნდა 80. 25 + 26 იქნება 51, 51 + 29 იქნება 80. მაგრამ აქედან რომ გამოვიტანოთ A ორიანი, ყველას აქვს საერთო ორიანი, საერთო მამრავლი, ჩვენ ჭრილებში მივიღებთ A + B + C. ეს იქნება 80. და A + B + C ჯამში არის შესაბამისად 40, 80 გაყოფილი 2-ზე. მაგრამ A + B + C არის აი ამ ჩვენი სამკუთხედის პერიმეტრი, რომელიც არის 40 სანტიმეტრი. აი ესე ამოხსენ ჩვენ პირველი ამოცანა. მეორე ამოცანა 4 კუთხედის პირველი და მეორე გვერდების სიგრძეთა ჯამი 25-ია, მეორე და მესამე გვერდების ჯამი არის უკაცრავად 4 კუთხედის პირველი და მეორე გვერდების ჯამი არის 24, მეორე და მესამე 25, მესამე და მეოთხე 18, მეოთხე და პირველი არის 31. იპოვეთ პერიმეტრი. ზუსტად იგივე თანმიმდევრობით ჩვენ განვიხილავთ ამ ამოცანას, როგორიც განვიხილეთ ახლა. ეს არის პირველი, ესე იგი პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. ვთქვათ ეს არის A, ეს არის B, ეს არის B, ეს არის C, ეს არის D. ამიტომაც A + B არის 24, B + C არის 25, C + D არის 28, A + D არის 31. ესე იგი, ეს ყველაფერი რომ შევაჯამოთ, მივიღებთ ჩვენ 108. ესე იგი პერიმეტრი შესაბამისად იქნება ამის ნახევარი 54. ახლა მესამე ამოცანაში ჩვენ გვაქვს ძალიან მარტივი დავალება, სხვათა შორის
უნდა დავითვალოთ სამკუთხედები. Надо давитвалот ახლა სამკუთხედები. Да внахოთ რა არის მოცემული. Нахეთ მესამე ამოცანა აქ არის პუნქტი. Рамдени самкутхедия а сфотошоис ай эс нахазები ჩვენ დაგვჭირდება უკვე შემდგომში უფრო რთული ამოცანების ამოსახსნელად, მაგრამ არა მეხუთე კლასში. აი სამკუთხედი და აქ ჩვენ გვაქვს რამდენი სამკუთხედი. ერთი დიდი მთავარი, ხო? 2 3 4 5 და 6. ანუ აქ არის 6 სამკუთხედი. 1 რომელიც დიდია, მეორე რომელიც პატარაა, მესამე რომელიც ეს არის, მეოთხე რომელიც ეს არის, მეხუთე რომელიც ეს არის, მეექვსე რომელიც ეს არის. ზუსტად ანალოგიურად B აი აქ ჩვენ გვაქვს აი ესეთი მართკუთხედი რომელიც არის აი ასე დაყოფილი. ჩვენ ყურადღებით უნდა დავითვალოთ სამკუთხედების რაოდენობა 1 2 3 4 5 6 და 1 2 3 4 5 და 6. 6 + 6 გამოდის 12. G მსგავსი პასუხი არის აი ნახეთ როგორ არის დახატული. აქ არის უკვე 2 მონაკვეთი ჩამოყვანილი და აი ასეა გაყოფილი კიდე. რადგან კიდევ ერთი დაემატა, აქ ხომ იყო 6. კიდევ ერთი სექცია დაემატა, ანუ 6 სამკუთხედი ემატება, აქ იქნება შესაბამისად 12. და D პუნქტში აქ კიდე ემატება მთელი მწკრივი, ანუ კიდევ 6-იც არის სამკუთხედი ემატება და გამოდის რომ 18 სამკუთხედია. შეგიძლიათ თქვენ თვითონ დაითვალოთ. 1 მთავარი, მეორე უფრო პატარა, მესამე, ეს არის მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე და ასე შემდეგ ავდივართ 18 სამკუთხედამდე. და მეოთხე ამოცანა არის ძალიან მარტივი. სურათზე გამოსახული არის მრავალ კუთხედი ტოლი პარალელოგრამების ბადით. არის წარმოდგენილი AB გვერდი 45 სანტიმეტრია, BC გვერდი 24 სანტიმეტრია, იპოვეთ ამ მრავალკუთხედის პერიმეტრი. აი ქვემოთ მეოთხე ამოცანა, ქვემოთ ესე იგი აი ასია დახატული, მე აი ასია დახატული, მე აი ასია დახატული, მე ერთი ის არ აქვს და აი ასია გაკეთებული, ხო? ესე იგი აი ასე ასე აი ასე ეს და ეს. რადგან ეს არის 45, აქ არის 1 2 3 4 5, ესე იგი თითოული ეს პატარა უჯრედი არის აქ 9. აქ არის 24. ესე იგი აქ არის 1 2 3 4. თითოული პატარა არის 6. ხო? ესე იგი აქ არის 45, აქ არის 24, ანუ შესაბამისად ეს იქნება 45 + 24. ხო სწორია, 45 + 24 ეს ჯამში იქნება 69, მაგრამ აქაც ზუსტად ანალოგიური სიტუაცია. ანუ რაც აქ აკლია არის აქ, რაც აქ აკლია არის აქ. ანუ 69 უნდა გავამრავლოთ 2-ზე და მივიღებთ ჩვენ შესაბამისად 128-ს. ანუ ამ პარალელოგრამის მსგავსი, ანუ მრავალკუთხედი, მოკვნეტილი პარალელოგრამი, ხო? ამის პერიმეტრი იქნება
128. ეს იყო ბოლო ამოცანა ამ ჩვენი სერიის მოისაზრე და შესაბამისად იყო ბოლო ამოცანა ჩვენი მეხუთე პარაგრაფის, რომელსაც ქვია მრავალკუთხედი. ეს არის მათემატიკა მეხუთე კლასი, მესამე ნაწილი და შემდეგი გაკვეთილი იქნება ასევე გეომეტრიულ თემატიკაზე. ჩვენ ვისაუბრებთ კონკრეტულად კუთხეებზე, კუთხეების გაზომვაზე და მართობულ წრფეებზე. გეუბნებით წინასწარ, ჩვენ დაგვჭირდება ტრანსპორტირი, სპეციალური მოწყობილობა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ გავზომავთ კუთხეებს. მეც აუცილებლად ვიპოვე ჩემს ტრანსპორტირს და მოვიტან გაკვეთილზე და ერთად ვისწავლით კუთხეების გაზომვას ტრანსპორტირის მეშვეობით და კუთხეების აგებას ტრანსპორტირის მეშვეობით. ვისაუბრებთ ჩვენ ასევე მართობულ წრფეებზე და ვისაუბრებთ კუთხეების ძალიან საინტერესო თვისებებზე, რომლებიც ჩვენ დაგვჭირდება უკვე უფრო სერიოზული გეომეტრიული ამოცანების ამოსახსნელად. ასე რომ შემდეგი ვიდეოების სერიაც იქნება გეომეტრიული, ჩვენ დაგვჭირდება სახაზავი, დაგვჭირდება ტრანსპორტირი, ფანქარი, სახელმძღვანელო და საწერი კალამი და ფურცელი, რა თქმა უნდა. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.